გუნდებით პირდაპირ ეთერში პატივცემულო ტელემაყურებლებო. STU-სა და თბილისის დინამოს მატჩის პირდაპირ რეპორტაჟი მიმდინარეობს ტელეკომპანია აფხაზეთის ხმაზე. პირველი ტაიმის შემდეგ ანგარიშია 41-29 თბილისის დინამოს სასარგებლოდ. აშკარა უპირატესობით წარიმართა დინამოელთა პირველი ნახევარი და მათივე გამარჯვებით დასრულდა. აშკარად გამოირჩეოდა ეს კალათბურთელი, რომელსაც ახლა აქვს ბურთი 17 ქულა მოაგროვა. არც ერთი უკაცრავად არც ერთი წამი არ დაუსვენია დინამოელთა მეოთხე ნომერს გამთამაშებელ ლამარ კარიმს და 17 ქულა მოაგროვა მან შესანიშნავი იყო პირველ ტაიმში. განახლდა შეხვედრა კარიმის კიდევ ერთი შესვლა ამჯერად ვერ აგდებს. მეათე ნომერი კობაიძე იბრძოდა ბურთისთვის და შეუნარჩუნა მან თავის გუნდს ბურთი. ახალგაზრდა კალათბურთელი, რომელიც მეორე პირველი ტაიმის ბოლოს ჩაერთო თამაში. ჩიკოლაძე ძალიან შორისამიანი არ ჩავარდა და STU იწყებს თავისი გუნდის შეტევას და ასრულებს კიდევაც ძალიან კარგად ჩაჩიბაიას პასი ჯანაშიამ გამოიყენა 41-31+10 გეტყვით გუნდების ხუთეულებს, რომლითაც დაიწყეს მეორე ტაიმი. კარიმი, ჩიკვილაძე, კეიდია, კობაიძე, კლაინენი, ეს არის დინამოს ხუთეული, რაც შეეხება STU-ს ჩაჩიბაია, ჯანაშია, კვეტენაძე, ასევე თევზაძე და კიდევ ერთი კალათბურთელი, გეტყვით ახლავე, ეს არის მე-13 ნომერი დიმა დვალიშვილი, რომელმაც ასევე დაიწყო თამაში, თუმცა დიდი ხანი არ უთამაშია, სასტარტო ხუთეულში იყო და მხოლოდ 4 წუთი გაატარა მოედანზე. გეტყვით ასევე იმას, რომ კიენ კარტერი, დინამოს ერთ-ერთი ლიდერი, ლეგიონერი, ამერიკელი ლეგიონერი, დაიწყო მან თამაში, მხოლოდ 1 წუთი დაყო მან მოედანზე და შემდეგ მიიღო ძალიან სერიოზული ტრავმა. შესვენებაზე ვადევნებდი მე მას თვალს და მხოლოდ ფეხსაც ვერ ადგავდა, მარჯვენა სავარაუდოდ კოჭის ტრავმა აქვს კარტერს, შესაბამისად ის დღეს ნამდვილად ვეღარ დაეხმარება თავის გუნდს, თუმცა მეორე წრემდე საკმაოდ დროა. მოგეხსენებათ, ეს არის პირველი წრის ბოლო შეხვედრა, მე-11 ტური. შესაბამისად საკმაოდ დიდხნიან პაუზას აიღებს საქართველოს სუპერლიგა. გამომდინარე აქედან კარტერს ექნება ტრავმის მოსაშუშებლად საკმაოდ დიდი დრო. რაც შეეხება STU-ს ვისაუბრეთ ჩვენ ამ გუნდზე, 9-დან 9 წაგება აქვს, ბოლო თამაშია პირველი წრის და ბოლომდე უნდა ითამაშა ყველაფერი გადაიმცოდა. პატარა სხვაობით მაინც წააგო, მან ბოლოს და ბოლოს იბრძოლა მის თამაში, მაინც გამარჯვებისთვის აკეიდია საშუალო. კარგად ითამაშა გამოსტება კალათბურთელმა, სამი ანგარიში დინამო წინ არის, ისევ რა თქმა უნდა თევზაძე გამთამაშებელი ტექნიკური უნივერსიტეტის იწყებს თავისი გუნდის შეტევას. კვეტენაძე, სამიანი, არ ვარდება ეს ბურთი. ხედავთ ახალგაზრდების შემოქმედებას. ურამაზმა არის გუნდი. ჩიკვილაძე, კეიდია არ გაუმართლა ამ შემთხვევაში ირაკლი კეიდიას, არ ჩავარდა ეს ბურთი. ჯანაშია ფარქვეშ, კვეტენაძეს არა ჩაჩიბა იყო ეს კალათბურთელი, არ ჩავარდა არც ეს ბურთი და კიდევ ერთი მოხსნა მეათე ნომრის დინამოსი კობაიძის, რომელსაც 3 წუთი რომელმაც 3 წუთი ითამაშა ტაიმის ბოლოს და 3 მოხსნა მიითვალა. დაეხმარა თავის გუნდს. 7 წუთი 35 წამი. მესამე პერიოდის დასრულებამდე ლამარ კარიმი 10 წუთი აქვს. მას შესატევად კეიდია პერიმეტრიდან არ ჩავარდა არც ეს ბურთი. ჩაჩიბაი ახსნის, ყურადღება თამაში, თუმცა დვალიშვილი მაინც ეუფლება ბურთს. ჯანაშია სამიანზე, კარიმი არ უშლის მას ხელს, გაუშვა ჯანაშია, მაგრამ ააცევა ყველაფერს. ვისაუბრებთ ჩვენ დღეს გამართული შეხვედრების შესახებ. შსს აკადემიამ დღის პირველ შეხვედრაში 98-44 დაამარცხა სამედიცინო. ძალიან დიდი სხვაობით არმიამ ცენტრალურ შეხვედრაში ოლიმპს ძლია 93-62 და ალბათ გაგვახსენა წინა ჩემპიონატის შეხვედრები, ფინალური სერია, როცა ბოლო ორი შეხვედრა ძალიან დიდი ანგარიშით მოუგო, ასევე ოლიმპს ამ გუნდებს შორის სულ გამართულია 6 მატჩი და აქედან მხოლოდ 1 გამარჯვება აქვს ოლიმპს. ისიც გვახსოვს წინვალი შეხვედრაში ცინცაძემ მოაგებინა ოლიმპს
ციცაძე, რომელიც ამჟამად უკრაინის ჩემპიონატში ბუდუელნიკის შემადგენლობაში თამაშობს და ძალიან კარგადაც გამოიყურება ჩვენთვის კარგად ნაცნობი აინას ბაგაცკისის გუნდის რიგებში. უკრაინა საკმაოდ ისეთი ნორმალური საშუალო ევროპული ჩემპიონატია, გამომდინარე აქედან ციცაძის ჩვენ ჩემპიონატთან იქ წასვლა შეგვიძლია წინ გადადგმულ ნაბიჯად ჩავთვალოთ და მით უმეტეს ევრობასკეტის წინა წელს აუცილებლად ჭირდებათ საქართველოს ნაკრების წევრებს სათამაშო პრაქტიკა, რომელიც ციცაძის ბუდუელნიკში არ აკლია. 43+13+10 დინამოს სტატუს-კვოს ინარჩუნებს თბილისური გუნდი. დინამო ამ შემთხვევაში საოცარ ალბათ თბილისია საუბარი პირველ რიგში დინამო გვახსენდება ხოლმე კარიმის საშუალო არ ჩავარდა ეს ბურთი. ეუფლება STU და იწყებს თავისი გუნდის სიერში დაბეჭდაიშვალა შემდეგ ვატო თევზაძე. ჯანაშია, კარგი პასი კვეტენაძე, საშუალო ჩააგდო. კვეტენაძე ერთია იშვიათთაგან კალაბუთელთაგან, რომელიც გამოირჩევა ასე თუ ისე STU-ს შემადგენლობაში 9 ქულა ჰქონდა მას პირველ ნახევარში, ახლა 2 ქულა მიამატა, სულ 11 ქულა. იდა კვეტენაძის ანგარიშზე კეიდია ძალიან კარგი შესვლა. 2 ქულა ჩაითვალა და პლუს 1 საჯარიმოს შეასრულებს ირაკლი კეიდია. ელემენტი გაიგიშება შეეცვლი იმაზე გადავა. ჩააგდო კეიდიამ საჯარიმოც 46-35+11 დინამოს უპირატესობა. მაჩალაძე თევზაძე უყურადღებო თამაში კარიმა არაპატია ეს თევზაძე საბოლოოდ ჯარიმა ლამარ კარიმი წინააღმდეგ ჯარიმდება ვატო თევზაძე რა გავაკეთე კიდევ ერთი თამაში გაიმართა იმ ორი მატჩში გარდა რომელზეც ვისაუბრეთ სოხუმსა და ქუთაისის შორის და ძალიან დაძაბულა საინტერესო შეხვედრაში სოხუმმა მცირე ფორსის 3 ქულით მოახერხა ქუთაისის დამარცხება ერთგვარი სენსაციად შეგვიძლია ჩავთვალოთ ეს ჩვენი ჩემპიონატისა ამიტიც არის გამორჩეული თუ არ ჩავთვლით რამდენიმე გუნდს 2-3 გუნდს ყველასთან შანსი შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ არმიასთანაც რომელსაც ჰქონდა ერთგვარი ჩავარდნა Euro Challenge-ს ყველა თამაში წააგო სამწუხაროდ ჩვენმა გუნდმა და ჩემპიონატშიც ორი მატჩი შესაძლოა აკადემიასთან და რუსთავთან წააგო არმიამ თუმცა დღეს ასევე დინამოსთან შეხვედრაშიც არმიამ დაამტკიცა რომ ჩამოსაწერის ნამდვილად არ არის და კვლავ ჩემი აზრით უპირველესი ფავორიტი არის არმია ბოლო ორი ჩემპიონატის გამარჯვებული რომელსაც ძალიან ძლიერი ორი ლეგიონერი ყავს ლამაინ ვილსონის და კორტის მილეიჯის სახით ასევე ჩამოვარდება მარკუს პეისონი რომელიც ავიღებ კაცად ნაყოფიერი ვერ არის ხოლმე რამდენადაც ის ორი თანაგუნდელი რომელიც ვახსენეთ თუმცა ასევე ძალიან გამოცდილი და ძლიერი გავლენითელია ვახსოვს ფერდის ნაკრებში შესაძლებელი თამაში ამავე დარბაზში როცა მარკუს პეისონმა ყველაფერი გააკეთა საქართველოს ნაკრებს წაეგო შეხვედრა წავაგეთ კიდევ საკმაოდ დიდი ანგარიში და საბედნიეროდ მაშინ მაინც მოვხვდით ევრობასკეტზე ბელგია პირველი ადგილით გავიდა შემდეგ ჯგუფში ავიღეთ რევანში და დავამარცხეთ ბელგიის ნაკრებს სერნოვი გადახვევა მაგრამ სანამ ტაიმაუტი იყო ჩვენს შეხვედრაში სულ გაგრძელდება ის 46-35 ანგარიშით 11 ქულას იგებს ისევ და ისევ თბილისის დინამო და თუ ასე გაგრძელდა დინამოელებს არ უნდა გაუჭირდეთ თამაშის გამარჯვებამდე მიყვანა მაგრამ ნახოთ ძალიან დიდი დროა ჯერ მხოლოდ მესამე პერიოდის მეხუთე უბრალოდ მესამე პერიოდის დასრულებამდე 5 წუთი არის დარჩენილი 2-11 თევზაძე ბურთით მაჩალაძე გაიჭედა ძალიან კარგი თამაში კიდევ ერთხელ ახალგაზრდა კალაბუთელმა მეათე ნომერმა დინამოელთა კარიმს გადაუტანა ბურთი შემდეგ აქ სროლა საჭირო ჩიდილაძე სამიანიდან ზუსტია
ბექა ჩიკვილაძე, რომელსაც ძალიან კარგი სროლა აქვს და ვისაუბრეთ ჩვენ ამ ბიჭზე, ძალიან კარგი გალბურთელია ბექა ჩიკვილაძე. 59-35 კარიმის კიდევ ერთი შესანიშნავი თამაში და კიდევ ერთი ორი ქულა. აშკარად ჯაბნის თავის ვიზავის ლამარ კარიმი. ასეთი შემთხვევები ხშირი იყო ხოლმე წინა ჩემპიონატში, როცა ერთ-ერთზე ეთამაშებოდა ძალიან კარგი გალბურთელი არმიის პირველი ნომერი შაშანდელ სეზონში ბენი უცაიდი თავის მეტოქეებს ბურთის ტარების დროს თითო თამაში სამჯერ 4ჯერ მაინც ახდენდა ხოლმე და შემდეგ მიტომაც ავიაფარში აგდებდა უცაიდი ძალიან ძლიერი გალბურთელი იყო რომელიც აკლია აშკარად ჩვენს სუპერლიგას აქ კობა-კობაიძის კიდევ ერთი ორი ქულა მოვიხილეთ ფარფეშ მარტო დარჩა გალბურთელი და არ გაჭირებია ორი ქულის მოთავსება დინამოს კიდევ ერთი შეტევა კარიმი ბრწყინვალე პასი კლაინენი სლენდანკი დაალამაზეს დინამოელთა ლეგიონერებმა შეხვედრა 55-35 20 ქულაზე ავიდა ამასობაში სხვაობა და თუ სასწაული არ მოხდა დინამო აუცილებლად მოიგებს ამ შეხვედრას არაფერს არ გავს აბსოლუტურად ეს ტეუს თამაში აშკარად ძალიან სუსტია ეს გუნდი და ოდნავ მაინც გაძლიერდება ზამთრის შესვენების დროს ცუდი ნამდვილად არ იქნება ახლა მართალია დიდი მიზნებისთვის ეს გუნდი ნამდვილად ვერ იბრძოლებს მაგრამ ასე ყველა თამაშის ასე დიდი ანგარიში წაგებაც ძალიან ცუდია აჩალაძე ვთით მინაშვილი სამიანი გაუშვა ვერ ჩააგდო ჯარიმა ვის ჩიკვილაძეს როგორც აღნიშნებენ აქ ხელი ბექა ჩიკვილაძემ კორკოტაძეს და დაისვენებს კიდეც რადგან ძალიან დაიტვირთა ბექა ჩიკვილაძე და ყოველი შემთხვევისთვის შეიძლება დაჭირდეს ირაკლი ხოშტარიას თამაშის მიწურულს შესაბამისად დაასვენებს 4 პერსონალური გვესაგანგაშოა რადგან თუ მიიღებს კიდევ ერთს მას მოუწევს საბოლოოდ თამაშის დატოვება ჩაჩიბაია არა კეიდია ჯარიმდება ეს უკვე სასროლია დინამო გამოწურა გუნდური ჯარიმების ლიმიტი 3 წუთით და 11 წამით ადრე მესამე პერიოდის დასრულებამდე ტატო ჩაჩიბაია ესვის საჯარიმოებს და ეცდება ოდნავ შეამციროს ანგარიშის სხვაობა პირველი არაზუსტია მეორე გამოიყედა კარიმი კეიდია გაიჭედა კეიდია კარგი დაცვა ითამაშა ეს თემი ამ შემთხვევაში თევზაძე ეს ორი ქულა უნდა იყოს აუცილებლად დაჩავაძემ მარტივად მოათავსა ბურთი კალათში აი ესეთი დაცვა უნდა ითამაშონ უფრო აგრესიულად და თამამად კორკოტაძე ეთამაშება კარიმს ნახოთ კარიმის საშუალო ვერ ჩააგდო ეს ორი შეტევა ზედიზედ მოიგერია ეს თემი რაც კარგია ჩაჩიბაია დაიწყო თავისი გუნდის შეტევა კორკოტაძემ უნდა ესროლოს ჩააგდო ბრავო 5-0 გაქცევა ეს ტეუს 55-40 15 ქულამდე შეამცირა სხვაობა ეს ჯერ კიდევ არაფერია რამდენიმე შეტევა უნდა მოიგერიოს კიდევ ეს ტეუმა იმისათვის რომ და ნორმალური სახე მიეცეს ანგარიშს აქ მინაშვილი წაიქცა ბურთით დარჩება ისევ 40-ზე შემოიტანს მას თამაში კეიდია ისევ 40-ზე ლილუაშვილი კეიდია კლაინენი დაიძრა კლაინენი ძალიან მოძრაობაში ფული საშუალო სროლა 40-ზე მოხსნა კარგად იბრძვიან დინამოელებს მეტოქის ფარზე ჯარიმა
ჯარიმა და საჯარიმო ხაზზე დადგება ირაკლი კეიდია მე-13 ნომერი დინამოელთან. წუთი და 50 წამი. მესამე პერიოდის დასრულება. Estes ოთხგუნდური ჯარიმას. ორიდან ერთი გამოიყენა ირაკლი კეიდია. მაჩალაძე სწრაფად გადავიდა შეტევაზე კორკოტაძე. მაჩალაძე ითხოვს ბურთს, შემდეგ პირველაშვილი სამიანი არ ჩავარდა კლაინენი ხსნის ბურთს. საბოლოოდ მაჩალაძის ხელიდან დატოვა როგორც ჩანს ბურთმა მოედანი და ზაზვალ ლილუაშვილი დაიწყებს თავისი გუნდის იერიშს. ორმოცაძე. ობაიძე. ლილუაშვილი პერიმეტრზე გაითამაშეს ბურთი დინამოელებმა, შემდეგ კეიდია შეიწია სამწამიანში, ორმოცაძე, უბრალოდ კლაინენი. ძალიან პროდუქტიულია ისევე როგორც ლამარ კარიმი, ეს გაუგრძელებს კლაინენი ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზეა და დღესაც ძალიან ნორმალურ შეხვედრას ატარებს. შეიძლება ვერ დაგვამახსოვრა თავისი ყველაზე დიდი პლუსით პერიმეტრიდან. ვერ დაბომბა დღეს სესტეუ, მაგრამ სხვა ყველა კომპონენტში ძალიან კარგად თამაშობს და ასევე დაცვაში თამაშითაც ვერ ვიტყვით რომ რამით ჩამორჩება მის შემტევ პოტენციალს დაცვაში თამაში. ერთ-ერთი ვერ ჩააგდო აქ მაჩალაძემ, თავად მოხსნა ბურთი ჩაჩიბაია, კორკოტაძე გაუშვა სამიანი, არ ჩავარდა არც ეს ბურთი. მაჩალაძე კვლავ კარგად იბრძვის, კიდევ მოხსნა ჯარიმა. კარგად იბრძოლა ამ კალბურთელმა შემთხვევაში და საჯარიმო ხაზზე დადგება ზურა მაჩალაძე. ზედიზედ ორი პერსონალური აიღო კობაიძემ. ჰა? იყო ეს. ჩაჩიბაია ხსნის ამ ბურთს. დაგიგე. ამჯერად უკვე ტატო ჩაჩიბაია დადგება საჯარიმო ხაზზე. შეიძლება ეგრე არ შეიძლება, მაგრამ გავიდა 50 ამასობაში მესამე პერიოდის დასრულებამდე ძალიან დაიტვირთნენ დინამოელები, კეიდიასაც 4 პერსონალური ჯარიმა აქვს. ამოვიდა დავით არინერი. თუმცა ალბათ კეიდია მაინც დაისვენებს და გელაზონია ჩაერთვება. ორჯერ იყო და გადაახვევს და შეხვედრაში ჩაჩიბაიამ გამოიყენა. მომენტი თუ იქნება მიოტრიალო და როგორც თქვით, კეიდიას ნაცვლად გელაზონია შემოდის. კიდევ ერთი ახალგაზრდა კალბურთელი. 58-43 ანგარიში. პოზიცია დინამოს. ის უყურებს, ირაკლი უყურებს დათეშიძე და ესტეუ ნახოთ როგორ დაძლევენ დინამოელები ამ პრესინგს. ლილუაშვილი ამოიტანა, ყველაფერი კარგად გააკეთა, 8 წამში მოასწრეს, ყოველ შემთხვევაში ბურთის ამოტანა. გადატანა მეტოქის ნახევარზე და 12 წამი აქვს ლილუაშვილს შეტევის მოსამზადებლად. კობაიძე, ორმოცაძე. ლილუაშვილი კვლავ გესროლა საჭირო. საშუალო გაუშვა ზეზვალ ლილუაშვილმა ბოლო წამზე მოათავსა ბურთი გავაჩი. ძალიან სერიოზული პოტენციალის კალბურთელია. 15 წელს დაბადებული, ძალიან ახალგაზრდა მოთამაშე, რომელსაც განვითარების და სწორად ზრდის შემთხვევაში ნამდვილად აქვს კარგი დონის კალბურთის თამაშის საშუალება. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არაფერი გაეწინება. აქ ბოლო წამზე სამიანი 60-56 14 ქულით არის წინ თბილისის დინამო და იქვე ტაიმაუტი. ნოცკულიანი სხვაობა, ოდნავ მაინც შეამცირა ესტეუმ დაიყვანა 14 ქულამდე. ბატონი ზურაბ კორკოტაძე ესე სათითაოდ ელაპარაკება თავის კალბურთელებს. შევარდაზე იქნება ხოლმე ხერს ეგრე, შევარდაზე. ძალიან კარგი მწვრთნელი, რომელსაც ბევრჯერ აქვს ნათქვამი, რომ
STU-ში მისი მთავარი მიზანი არის რომ გაიზარდოს და მის ხელში გამოიაროს ბევრმა ახალგაზრდა პერსპექტიულმა კარგმა დავალულმა, რომელიც შეავსებენ სუპერლიგის სხვადასხვა გუნდებს, საქართველოს ნაკრებებს. რაც ნამდვილად კარგია. თუმცა როცა გუნდი თამაშობს სუპერლიგაში, მხოლოდ ეს მიზანი კონდეს ცოტა ცოტა და არ არის სწორი. მარტო ახალგაზრდების სიკვდით არ დაკავდებოდეს პრინციპში სუპერლიგის გუნდი. შეგვიძლია ისიც რომ ამ გუნდში, რომელიც ხედავთ თქვენს ეკრანებზე, რომელიც ბევრი ახალგაზრდა არ თამაშობს, ამაზე ახალგაზრდული კლუბები გვყავს ჩვენ სუპერლიგაში. ხედავთ ზურაბ გორგატაძე, გიორგი პირველაშვილი, რატო ჩეჩბაია, აღარ არიან ბავშვები, ასე ვთქვათ, სამაო გამოცდილებაც აქვს მათ. თქვი წეგან მე თუ არსები ტაიმაუტი თქვა, რა თქმა უნდა ეს არის ტაიმაუტის შესვენება, ეს იყო პერიოდებს შორის შესვენება, დაიწყო ბოლო 10 წუთი შეხვედრის და დასაწყისშივე ზურაბ მაჩალაძემ ორი ქულა მოუტანა თავის გუნდს 62-58. კლაინენის საშუალო ჩააგდო. ძალიან კარგი მაჯა აქვს და ლამაზის როლა აქვს ფილ კლაინენს, თუმცა რაც შეეხება ლამაზ როლას, ასე ვთქვათ, ნამდვილად გამორჩეულია ჩემი აზრით არმიელთა 32 ნომერი ლამაინ უილსონი, რომელსაც წინვალეს როლა აქვს და მართლაც ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში საუკეთესო ლეგიონერია ჩვენი ჩემპიონატის. მიუხედავად იმისა, რომ იგივე კურტის მილეიჯი უფრო ნაყოფიერია ხოლმე და მეტად ეხმარება თავის გუნდს, კლასი ლამაინ უილსონს მართლაც ძალიან მაღალი აქვს და ესეთ წინვალეს როლა აქვს. აქ გიორგი პირველაშვილი დგას საჯარიმო ხაზზე და ასრულებს საჯარიმოებს პირველი ზუსტია 62-59. მეორეს ვერ აგდებს კობაიძე იბრძოდა ბურთისთვის და მაინც დაიკარგა ბურთი და ესე კარგია. შეამცირეს სხვაობა პერიოდის მეოთხე პერიოდის დასაწყისში 5-2 ანგარიში STU სასაგებო 62-51. 11 ქულა სხვაობა და ზეზვალი ლუაშვილი ბურთი კლაინენი. არიმი 6 წამი შეტევის დასრულებამდე კობაიძე არ გარისკა აქვს როლა, არ გაქონდა სივრცე, ისევ კობაიძე გავიდა დროა. ესე შეუმჩნევლად გაეპარა, დრო დინამოელებს ძალიან გაერთნენ პასების კეთებაში, არა და რამდენჯერმე იყო საშუალება იმისა, რომ ეს როლად ნინიაშვილი ჩაერთო თამაში იქვე კობაიძის ნაცვლად. ალბათ სულიგაში დაბეჭდება ნამდვილად არ დატოვა. მაჩალაძე. თევზაძე. კორკოტაძე. პირველაშვილი ესვრის სამიანსთან აუცილებლად, ნინიაშვილი მაინც და მაინც აქტიურად არ უშლიდა ხელს. არ გაუმართლა პირველაშვილს, ამოუვარდა ბურთი, კორკოტაძე მოუხსნა მეტოქის ფარზე და მეორე შანსი. თევზაძე. მინაშვილი უნდა ესროლოს და უნდა ჩააგდოს, თუმცა ვერ აგდებს. ლაინენი ხსნის და უნდა დააწყნაროს დინამოს სადარიჩქარება. მაინც სწრაფად გადადის ლილუაშვილი, ნინიაშვილი ესვრის არის როლა რატომღაც. ლაინენი კი ესვრის, თუმცა ვერ აგდებს. პირველაშვილი. სწრაფად გადაიტანა ბურთი მაჩალაძეზე, ბურთივის. ბურთი დინამოს. ლილუაშვილი საშუალო არ ჩავარდა. 24 წამი ჩაერთო უკვე STU-ისთვის მინაშვილი, თევზაძე. კარგი შესვლა, მეორე და ორ ხელში შესვლას ვატო თევზაძე და 62-53 ამასობაში მხოლოდ 9 ქულა, მაშინ როცა 20 ქულას უწია მესამე პერიოდში დინამოს უპირატესობა.
ოდნავ მოეშვენ დინამოელები და არ დაისაჯენ ამისთვის. ნახოთ ლამარ კარიმი, დრიბლინგი კიდევ ერთი ლამარ კარიმის და გაჩერდა ეს. ძალიან საინტერესო მომენტი. ხუთი წამი ეს განახაზნა შემოიტანს ბურთს ბექაჩიკულაძე. არ არის ხშირი ესეთი მომენტები. ლამარ კარიმმა იმდენიც მოახერხა გარდა იმ შესანიშნავი თამაშისა, რაც ითამაშა დღეს მთელი თამაშის განმავლობაში. ესე სერიოზული მომენტი შექმნა. ჩიკულაძე შემოიტანს ბურთს, მინაშვილს გაუკეთებს გადაცემას. 40-ზე კლაინენი სამწამიანში. არა, ვერ მოასწრებია, არ ჩაითვალა ეს ბურთი, რა თქმა უნდა. კლაინენმა ვერ მოასწრო სროლა ძალიან უკმაყოფილოა მსაჯების ამ გადაწყვეტილებით, მაგრამ აბსოლუტურად სწორია. საჭთა სამეულის მიღებული გადაწყვეტილება. არ ითვლება? აქ საფასურო ორი ქულა ბატო თევზაძის, რომელმაც ზედიზედ 4 ქულა შეძინა თავის აქტივს 42-45, უბრალოდ რა საფასურო კლაინენის ორი ქულა არ ჩაითვალა, რა თქმა უნდა. და უკვე 7 ქულა ანგარიში სხვაობა იძაბება. მდგომარეობა გამოასწორა თამაში ესტეუმ და აშკარად მოეშვა დინამო. აშკარად არ შეიძლება ესე ჩიკულაძეს სამიანი ჯარიმა. ჯარიმა მანჩალაძე ძალიან უკმაყოფილოა და უნდა იყოს კიდეც უკმაყოფილო პირველ რიგში თავის, რადგან ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ ესეთი მომენტში ჯარიმის აღება აბსოლუტურად გაუმართლებელია. როცა პერიმეტრიდან ისვის გავვითელი და შენიგებ მასე ჯარიმას, ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ მეტოქე დადგება საჯარიმო ხაზზე და შანსი აქვს ჩააგდოს. სამი ქულა, თუმცა ჩიკულაძე ამას ვერ ახერხებს, პირველი არაზუსტია. მეორეც არაზუსტია. თვითონ დააკაჩინა თამაში დინამომ ესტეებს. 3-დან 1 გამოიყენა მხოლოდ ბექაჩიკულაძე. პირველაშვილი. მოხსნა ჩიკულაძე. ჭირდება დინამოსაც ქულები 40-ზე. დინამოს ფანები ისევ აქტიურად კომაგებენ მთელი თამაშის განმავლობაში არ ჩერდებიან ეს ადამიანები და ლამაზი შეძახილები და სიმღერების ამხნევებენ თავის გუნდს და პრინციპში განწყობას უყურებენ შეიმანქაინდა არა მარტო მოთამაშეებს, არამედ ცოტა ძალიან მცირე რაოდენობით შეტყობილ შემოკლავს, რომელიც არის ამჟამად სპორტსაში. ამ შეძახილების გარეშე ძალიან რთული და თამაშის წაყვანა, თამაში თვითონ მოთამაშეებისთვის და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია გულშემატკივარი სპორტში. 63-45 ესტევის გალაბთელები ბურთით კორკოტაძე, ნახოთ თუ ჩააგდებს 3-3-იან, ჩააგდო ზურაბ კორკოტაძემ, ბრავო. 63-48 მხოლოდ 5 ქულა ამასობაში. ესტეუმ გამოაჩინა კლანჭები, ასე ვთქვათ, ყველაფერს კარგად აკეთებენ ბოლო წუთებში, ბოლო პერიოდში, რაც შეეხება დინამოს, ძალიან მოეშვა გუნდი, ძალიან. ასე არ შეიძლება, საშუალო არ ჩავარდა. ესტეუს შანსი რომ კიდევ უფრო შეამციროს ანგარიშის სხვაობა, ჩაჩიბაია, პირველაშვილი. წამოდგა ზურაბ ტელმარაძეც, ნერვიულობს ეს ადამიანი, ჩაჩიბაია. 8 წამი შევიდა ჩაჩიბაია, შესვლა იდეაში კარგი იყო, მაგრამ სროლა არ ვარგოდა. კარიმი, ჩიკვილაძე, ნახოთ საფასუხო სამიანი არ ვარდება. მოხსნა დინამოს დარჩა ბურთი კლაინენი, ისევ ჩიკვილაძე არ უნდა იჩქაროს ბექა ჩიკვილაძე. 4 წუთი 50 წამი შეხვედრის დასრულებამდე. ბექა ჩიკვილაძე ისევ ბურთით სამიანი გაუშვა კიდევ ერთი, სამჯერად ვერ აგდებს, ისევ მოხსნა ნინიაშვილი და ზონა. ბურთით ესტეუ და კიდევ უფრო იძაბება
თამაში, რასაც ალბათ არავინ არ ელოდა, მათ შორის არც მე. 63-58, მხოლოდ 5 ქულა მაშინ როცა კიდევ ერთხელ ვიხსენებ ამ მომენტს 20 ქულა იყო ანგარიშის სხვაობა დინამოს სასარგებლოდ. მინაშვილი. კორკოტაძე კიდევ ერთი სამიანი ისევ აგდებს. ბრავო ზურაბ კორკოტაძეს. 63-61 ანგარიში მხოლოდ 2 ქულა. და არაფერი არ არის გადაწყვეტილი აბსოლუტურად. წავიდა ძალიან კარგი. ამარ კარიმი დინამოს მოუწევს გამოფხიზლება და არ დაისაჯოს აიმისთვის, რასაც ბოლო პერიოდში აკეთებს ეს გუნდი. კლაინენი. გასია საჭირო კლაინენი გაიჭედა ჯარიმა ბოლო წამზე აბსოლუტურად არასასარგებლო და არასაჭირო ჯარიმა აიღო ეხლა ეს და ერთი წამი რჩებოდა და ალბათ სოლასაც ვერ მოასწრებდა კლაინენი. რომელიც დადგება საჯარიმო ხაზზე და შეეცდება გაზარდოს ანგარიშის სხვაობა. ზურაბ ტომარაძე თქვენს ეკრანებზე. ძალიან მნიშვნელოვანია კლაინენის საჯარიმოები. ნახოთ გადაწყვეტ მომენტებში როგორია ეს გაუგრძელი, პირველს ვერ აგდებს, რომ მაშინ როცა არც ერთი საჯარიმო არ გაუფუჭებია მას თელი თამაშის განმავლობაში. მეორე ზუსტია 2-დან 1 და 3 ქულა 64-61 4 წუთით ადრე თამაშის დასრულებამდე. კორკოტაძე ისევ აგდებს. არა, მინაშვილი უკაცრავად მეცხრე ნომერი ლუკა მინაშვილი ეს გაუგრძელი 64-63 ერთი ქულა სხვაობა ლამარ კარიმი, რომელიც ძალიან კარგი იყო პირველ ტაიმში. ნახოთ გადაწყვეტ მომენტში რას იზამს ეს გაუგრძელი. კორკოტაძე ეთამაშება ჯარიმა დაწვაში. გასვლა? გასვაში რა თქმა უნდა. იდეაში კორკოტაძე იმის იმიტაციას მინდა რომ ეს იყო შეტევაში ჯარიმა, მაგრამ კარგად ჩანდა ყველაფერი, თუმცა გუნდური ჯარიმების ნებითი არ მოუწევია. ესტეუს კლაინენი შესანიშნავი სამიანი აქვს კიდევ ერთხელ დაამტკიცა ფილ კლაინენმა 67-73+4 თავზაძეს რაფი შესვლა 2 ქულა. დაცვას ფაქტობრივად არ ათამაშობს დინამო და პრინციპში არც ესტეუ იკვლევდა თავს მთელი თამაშის განმავლობაში ამით. დაუმდინარე აქედან მარტივად აგროვებს ქულებს ესტეუ განსაკუთრებით ბოლო წუთებში 67-65 კლაინენი კიდევ ერთი სამიანი გაუშვა ჩააგდო. ბრავო ფილ კლაინენი. 70-65 ფილ კლაინენი ნახოთ იქცევა თუ არა კიდევ ერთხელ დინამოს გადამრჩენლად. გენიალურად ითამაშა ამ კალათბურთელმა წინა თამაშში. თევზაძე, კორკოტაძე იყო ეს კალათბურთელი, მინაშვილი სამიანი საპასუხო არ ჩავარდა. მოხსნა დაცვაში და დინამო დაიწყებს თავის შეტევას. პასე აქ ნინიაშვილი სრულიად მარტო იყო, რატო არ გააკეთა გადაცემა ჩიკველაძე, მაინიშნებს ახლა და ამშვიდან თამაში, მაგრამ მარტივი 2 ქულა იქნებოდა და რატომ არ უნდა გაეკეთებინა. ჩიკველაძე კარგად გაითავისუფლა თავი და ჩააგდო. ჩიკველაძეს არ წაუვიდა დღეს როლები. ეს 2 ქულა არ არის 2 ქულა, სასწაული ბურთები არ ვარდება ხანდახან. ესტეუ ყველა შემთხვევაში უნდა შევაქოთ მხოლოდ მეოთხე პერიოდის გამო, რაც ვერ გააკეთა ამ გუნდმა 3 პერიოდის განმავლობაში. მეოთხე პერიოდში თავისივე მონდომებით და ასევე დინამოს ოდნავი ყურადღებობით ისარგებლა და გაკაჩა შეხვედრა. ამოკაჩა ძალიან დიდი სხვაობა, თუმცა აი ამ ადამიანის 33 ნომრის ფილ კლაინენის გენიალური თამაშის წყალობით 71-65 ქულით ისევ წინ არის დინამო. 2 წუთი რჩება თამაშის დასრულებამდე და გადაწყვეტილი ისევ არ არის არაფერი. მინაშვილი ყურადღებით არის შეტევა საჭირო. ჩიკველაძე თამაშობს ძალიან კარგად, ჯარიმა არ არის და ბურთით ესტეუ. ეს მომენტი ჩვენ არ არის ჯარიმის დაფიქსირება შეეძლოთ საჯებს. თუმცა დაიკარგა ბურთი ჩიკველაძემ თავისი მოპოვებული ბურთი დაკარგა. ძალიან კარგი თამაშით სრულდება პირველი წრე სპორტის სასახლეში.
პირველაშვილი. კორკოტაძე 2-3-იანი ჩააგდო ამ კალალბურთელმა. ძალიან რთული სამიანი არ ვარდება მოხსნა შეტევაში პირველაშვილი. ძალიან ჭირდება ეხა ისევ კლაინენი. ისევ კლაინენი წინვალი კალალბურთელი და ალბათ აქ უკვე ძალიან ბევრი რამ გარკვეულია. მით უმეტეს თუ ეხლა დინამო მოახერხა და ჩააგდო ორი ქულა მაინც. ნახოთ ლამარ კარიმი. კარიმი თავად დაიძრა ჩიკვილაძე გაათავისუფლა. ძალიან რთული სამიანი ჩიკვილაძეს არ ვარდება. არ ვარდება და ალბათ ბოლო შანსი ესტევს. აუცილებლად უნდა გამოიყენონ ეს შანსი. ტექნიკოსებმა ორი ქულა ჩავარდა 71-67. 4 ქულა და 1 წუთი თამაშის დასრულებამდე. კარიმი. კარიმს რა თქმა უნდა გაყავს რომ არ სადაჩქარება მთავარია დაიცვან თავი სტუდენტებმა ამ შემთხვევაში ძალიან ადვილად გაუშვეს. კარიმი აგდებს და ალბათ დინამო იგებს ამ შეხვედრას. 67 უფრო აქტიური დაცვა უნდა ეთამაშა ეს თავის ამ შემთხვევაში. გაიკარგა ეს ბურთიც მიულოცავ დინამოს ამ გამარჯვებას. ძალიან კარგ გუნდს აქ ტომა კორკოტაძე იღებს ჯარიმას, თუმცა უკვე ალბათ გვიანია. განწირული არის ეს თამაშის ასაგებად. ითამაშა STU, ითამაშა უნდა შევარდოთ ეს გუნდი ამისთვის. მიუხედავად ესეთ ჩაგდებული სამი პერიოდისა, ბოლო პერიოდში გამოცოცხლა გუნდი, დინამოს მიულოცოთ გამარჯვება. ხვალ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გაიმართება პირველი წლის ბოლო შეხვედრა ბათუმში, ბათუმსა და ადგილობრივ გუნდსა და რუსთავს შორის. ამით დასრულდება პირველი წრე. შემდეგ ძალიან ისეთი ხანგრძლივი შესრულება და იქნება დადიანის მემორიალი და ამის შემდეგ უკვე დაიწყება მეორე წრე. ზუსტად ალბათ თარიღი ცნობილი არ არის. აუცილებლად კვლავ განახდება, როგორც კი დაიწყება სუპერლიგა, კვლავ განახდება პირდაპირ რეპორტაჟები ახალეთის ეთერში. და კიდევ უფრო საინტერესო მეორე წრესველით, მით უმეტეს რომ გითხარით თუ როგორი სიტუაცია სატურნირო ცხრილში ამ მომენტისთვის. სამ გუნდს აქვს 18 ქულა ოლიმპს, ჟსს აკადემიას და არმიას. მათ შეუძლია შეუერთდეს რუსთავი, ხვალ თუ მოიგებს. ძალიან კარგი გუნდია დინამო. ხედავთ ამ ყველაფერს, შესანიშნავი გუნდია ასევე ქუთაისი. კორკოტაძე აგდებს, აღდგება ეს კალალბურთელი 69-6 ქულა კიდევ იღებენ ჯარიმას. STU-ს კალალბურთელები 20 წამი თამაშის დასრულებამდე. ხედავს ტაბლონს ფონზე იქ 75-69 წამი. კარიმი აგდებს პირველს. აგდებს მეორეს. STU კი ხდება გუნდი, რომელსაც 10 თამაშიდან 10-ვე წაგება ექნება და ძალიან ცუდი მაჩვენებელია. ბუნებრივია ეს. იმედი დავიტოვოთ, რომ პირველ გამარჯვებას მეორე წრეში მაინც აუცილებლად ჩაიწერს ზურაბ კამარაძის გუნდი. მანამდე აქ ისე ვარდებდება STU და კვეტენაძე აგდებს ორ ქულასთან ჯარიმით. 77-71+6. ხუთია ჩააგდეს თუ რა? აი უკვე აღარ აქვს აზრი ჯარიმის აღებას, მაინც იღებს გიორგი პირველაშვილი. 10 წამი მხოლოდ და ალბათ ამ ჯარიმების შემდეგ უკვე დინამომ უბრალოდ უნდა აცადოს STU-ს, დაიწყოს თავისი შეტევა და ამით დასრულდება შეხვედრა. დინამოს გულშემატკივრები ძალიან კარგ ხასიათზე არიან. აგდებს პირველს ბექა ჩიკვილაძე. მეორე არაზუსტია და პირველაშვილი სამიანი არ ვარდება. არც ეს ბურთი ვარდება და მორჩა თამაში. 78-71 საბოლოოში 7 ქულა მოიგო დინამომ, გულოცავ თბილისის დინამოს ამ გამარჯვებას. დასრულდა სპორტის სასახლეში პირველი წრე, დავასრულებთ ჩვენც ამით აფხაზეთის მის ეთერში ამ წელს რეპორტაჟები. წინასწარ ვისარგებლობთ შემთხვევით და მოგილოცავთ ამდენ ახალ წელს, გისურვებთ ყველაფერს კარგს. გიორგი პავლიაშვილი იყო თქვენთან ერთად. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.